თორნიკე? არ მეჩხუბო, ინსტინქტურად ისევ ბენზინი უთხარი და რო წამოვედი მერე გავიაზრე რომ ბენზინი მანქანა გააჩერო ჩემი საჩქარო სადაც ხარ. მერე რა ვქნა? არაფერი, სადაც ხარ იქ გააჩერე მანქანა და უნდა ითქვეს რომ და უკან ამოვტუმბო? ა? ამოვტუმბო უკან? კიდევ ვერ ამოტუმბავ, ბაქი უნდა დავცალოთ ახლა. კაი, მოდი მაშინ აი აქ ბისოლის გვერდზე გავაჩერებ ეგრე. მე ჩამსხმელი რო უყურებს, ეგ დამოცლილი დიზელი რო ატერია უკან. ნაღდად ბენზინი ჩაასხა? ხო, და მერე გავია რო გზაში რომ მეთქი ვაიმე ხო დიზელი მითხრა თორნიკემ თქო რა. აი ეხა გავაჩერებ რა. ბენზინი წახვა. რა ვქნა ტაქსიში გადავჯდებით, აბა რა ვქნა? კაი, და ხო მე დავსვი რა ვქნა მე მიმახელოს. და რა რო ავიდეთ ბარემ მეოთხეში რა მე მოუვა? არა, კაკო, მანქანა დაისტუკება, აღარ დაო, გამიჯდება 6000 ლარი რომ გამიჯდება. რა არ მგონია რომ დასტუკდეს, მაგრამ კაი ხო. კაკო, მანქანა არ გაართვიო თქო. შენ მაშინ რომ დიზელი ჩავასხა, რა მოუვა მანქანას? კაი ხო გეხმარები მე. დაიჯერე? კი, რა ვიცი.